الحمد لله، الصلاة والسلام على رسول الله. Ok, salmo bi tu passo me go brebo. Tu anise wak zelep Muhammed alayhi salatu vesselam is hadise bi şes savlas. Presmet kentu işe var çiye. İmam Hakimiz Mustedrekiden erterti hadisi. Romel saç kadim okçun sahabe Abu Umame radiyallahu anhi. Da es hadisi. Aris sahih hadisi. Romel saç apasebs İmam Albani. Da gideus kva Hadisi savlulebi. Hadisi arabul teksti aris şemdegi. An Abi Umame radiyallahu an enne raculen se'ele an Rasulullah aleyhi salatu vesselam. Abu Umame radiyallahu anhi kadmok temz rom ertmak atma Allahi şumal aleyhi salatu vesselam skitha. Ya Rasulullah mel iman. Ey Allahi şumal. İtkari raris imani anur tzmena. Masumdu da şu amu alayhi salatu vesselam's ayıksına mistviz tzmenis damakhasiyatebeli nişnevi. Akma minda mtsire gadakhveva gavak eto da mokle ganmarteva gavak eto şu amu alayhi salatu vesselam's çvevastan da hadisebis uket gagebastan da kapşirebit. Şu amu alayhi salatu vesselam'i khşirat erti da igive kitkhvas svada svanari pasukhebs tsenda. Ეს გამოწვეულიყო იმით, თუ ვინ უსვამდა კითხვას. რადგანაც შუამალ ალისალათუ ვესალამი კარგად იცნობდა თავის საჰაბეებს, იცოდა მათი ხასიათი, ცხოვრების სტილი, იცოდა მათი გასაჭირი, მათი სუსტი წერტილები კარგად იცოდა და ყველას ისეთი ფორმით პასუხობდა, რომელი მხრივაც მას ესაჭიროებოდა ინფორმაციული მიშველება. რომელი მხრითაც ის მოისუსტებდა, იმ მხრით მიანიშნებდა და ამიტომ პიროვნებიდან პიროვნებაზე შეიძლება ერთ პასუხზე, ერთ კითხვაზე სხვადასხვა პასუხი გაეცა შუამალ ალისალათუ ვესალამს. ამავე კითხვასთან დაკავშირებით ჩვენ ჰადისებში სხვადასხვა ჰადისებს გადავეყრებით, სადაც იგივე კითხვას სხვადასხვანაირად პასუხობს ალლაჰი შუამალ ალისალათუ ვესალამი, რაც მიუთითებს შუამალ ალისალათუ ვესალამის მიდგომის მეთოდს, რომელიც იცნობდა თავის საჰაბეებს და ზუსტად იმ ინფორმაციას აწვდიდა მათ, რაც ამ პიროვნებას ესაჭიროებოდა. შუამალ ალისალათუ ვესალამმა ამ პიროვნებას უპასუხა, რომ იზა სერრეთკე ჰასანეთუკე ვესაეთკე სეიეთუკე ფაენტე მუმინ. როდესაც შენ გახარებს კეთილი საქმეების კეთება და გამწუხრებს ბოროტი საქმის კეთება, ესე იგი შენ მორწმუნე ხარ. ანუ ეს ჰადისი ჩვენ გვასწავლის, რომ ამგვარი ხასიათი წმენისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი ხასიათია. წმენას, რა თქმა უნდა, სხვა მრავალი დადებითი ხასიათი ახასიათებს, სხვა მრავალი დადებითი ჩვევები და მანევრები შეიძლება ჩაითვალოს წმენის გამოვლინებად, თუმცა ეს ხასიათიც წმენის გამომამჟღავნებელი ერთ-ერთი ხასიათია. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია დავფიქრდეთ საკუთარ თავზე. დაუსვათ კითხვები საკუთარ თავს და ისევ პასუხი გავცეთ საკუთარ თავს. თუ რამდენად შევეფერებით ჩვენ ამ აღნიშნულ ჰადისს, რამდენად გვიხარია ჩვენ კეთილის კეთება, რამდენად გვახარებს ჩვენ და რამდენად მივილტვით იმისკენ, რომ ვიყოთ კეთილი, ვიყოთ სიტყვა მართალი, ყოველთვის მართალის მხარეს დავდგეთ, ყოველთვის სიმართლე ვთქვათ, თუნდაც რომ ეს ჩვენს საწინააღმდეგოდ იყოს, როგორც გვასწავლეს ისლამი. რამდენად შეგვიძლია ჩვენ გავუწოდოთ დახმარების ხელი გაჭირვებაში მყოფებს, რამდენად შეგვიძლია ჩვენ და რამდენად გვიხარია, რომ გამლელებს გახარებული და მხიარული სახით შევხვდეთ და მივესალმოთ. ასევე რამდენად გვამწუხრებს
ცუდი საქმეები, ტყუილი, ზურგს უკან ლაპარაკი, შური, ბოღმა და მსგავსი უარყოფითი ხასიათი. რამდენად გვიხარია ჩვენ და რამდენად მივიწევთ, მივისწრაფვით ღვთისმიერ დავალებული საქმეების შესასრულებლად და რამდენად გწყინს და გაურბივართ ღვთისმიერ აკრძალულ საქმეებს. ანუ რამდენად გვიხარია და გვიყვარს ჩვენ ჰალალი და რამდენად გწყინს და გძულს ჩვენ ჰარამი, რამდენად გაურბივართ. თუკი ჩვენ ამ საკითხებზე კარგად ვიფიქრებთ და შევეცდებით საკუთარ თავს გავცეთ პასუხი, მაშინ ჩვენ ამოვიცნობთ ჩვენ თავს, თუ რომელ მხარეს მიმყოფებით. რადგანაც ადამიანი თუ თვლის, რომ სიკეთის კეთებას არანაირი შედეგი არ აქვს, სიკეთის კეთებას არანაირი აზრი არ აქვს და მას ვერაფერში ვერ დაეხმარება სიკეთე, არაფერში გამოადგება მას კეთილი ადამიანობა, ამ პირიქით თუ ფიქრობს, რომ მას არაფერს ავნებს ბოროტება, არაფერს ავნებს ცუდი ხასიათი, რომელიც მიუღებელია ღვთის წინაშე, ასევე საზოგადოების წინაშე, მაშინ მას წმენაში პრობლემა აქვს. რადგანაც ყოველი სიკეთე, ყოველი ღვთის მორჩილება აძლიერებს წმენას, ხოლო ყოველი ცუდი საქმე, ყოველი ძრახული საქმე ასუსტებს წმენას. ამიტომ, ძვირფასო მეგობრებო, ვეცადოთ გავიძლიეროთ წმენა და ვიყოთ ღვთის წინაშე მიღებული ჩვენი საქმეებით, ჩვენი საქციელით. ალჰამდულილლაჰი რაბბილ ალამინ, ასსალათუ ვასსალამუ ალა რასულილლაჰი ვა ალა ალიჰი ვა ასჰაბიჰი აჯმაინ.